Mogisam veci mulamazi, bă, ce mă cargă, trebuie să vă vnachu ce, mi si sa i dumuloibi. Raz, ma, lavs, ho, trebuie să vă pete pahal calodaze, mi si ulac, când căciun e ce mulamaz calodeb, sa hali calodeb, via, vis da, ca le mi harie, pe tare v-au șuit. Vnachu te vă ce, trebuie am neba i zimlea, anu, ca te da mi cocuie, am calodaz. Da, vnachu te hačuem, misi, să-i dăm loiva. Ce e nahot ruguri Adamiane, e picrit când se Adamianze. Nahot ras mă ugui o pe acuen, cuenic aluda. Tres. Cuen, spice, celiba. S-a interesat, am egal, bet. Ce e semnificația ca la câte trut când sunt rost cu ne Adamiane. Mudet mă uzit, nu te hačuem mepe, rugut o lutu svicit. Romele și mulac. Ჩვენ თან დღეს რომელი შემოვა так король жезлов да ნიცერეს კარგად ნახო ძალიან საინტერესო არის король жезлов это у нас да угу აგერ გამოიცა თვითონ Схваташори сак рагат ძალიან серьёзული გერმები აქ ამ ადამიანს რაღაცა გადაწყვეტილებას იღებს. Ჩემო ძერფასები, ანუ ამას რაღაცნაირად ეცეთ რა არის. ეს ადამიანი თუ იყო ან მარტო შეიძლება იყო, ხო, დიდი ხანია. Ან დაუშვოთ ხოლმე მაგას ხა რაღაც მობეზრებული აქ ეს მარტო ყოფნა შემიძლია გითხრა თქვენ და აქ ადამიანი მარტო თუ ჩუმად იყო. Picrops ra gavaketo, imitor imdenat unda tkventan musla, imdenat unda shemizle gitrator ravits rahatsa unda sheutsvalo chem tskhovrobashi, magas picrops khvatashores. A imina unda vimokvedo ra akademiani picrops seriozulad ragaza gadatsqutileba miiqo. Imito iqo gavorebuli, aritsoda sadunda tsasuliqo ra unda gaeketebia. Ano izidas kho ai kaltan minda kho, imito ro su uqurebs ai აკლია მაგას აი მარტო აკლია ხო აი ძალიან მოკლებულია თქვენთან ოფნით აი ნუ აქ როგორ არის ეცეთ ადამიანი შეიძლება როგორ იყოს ეცეთ დავსიკავებდი მაქსიმალურად თქვა შეიძლება ჩუმად იყოს შეიძლება არ გამოდიოდეს შეიძლება უნდა ჩამოსვლა მაგრამ რაღაცა უშლი და ხელს ხო მაგრამ ეხლა როგორ არის ეცეთ აი იმდენად აი უნდა ან თუ დაუშვოთ ახლა არ ქონა თქვენ ურთიერთობა ხო უნდა ავაღდგინო ეს ურთიერთობა ხო იმიტომ რომ უკვე დაიღალა მართლა დაიღალა ამდენი ნუ არ დაუკარგო საერთოდ ეს ურთიერთობა გაიგეთ ანუ აქ მართლა ესეთი სერიოზული ენერგიები შეარის ადამიანი რომ აქ ეგრევე გამოდის რომ ადამიანს უნდა რაღაცა მოიმოქმედოს თან ესეთი არკანები გამოდის რომ რა ვიცი აქ შეიძლება ჩვენ რომ ვიცით გაკვეთილებს რო გადის ხო ეს ადამიანი რაღაცა გაიგო გაიგეთ რაღაცა მიხვდა ამ ადამიანმა რომ ესე იგი აგრა რაღაცა რა მიხვდა მაგან ჰა რა მიხვდა რომ ეს ქალი მიყვარს მე ისი გიჟემდე და ამ ქალთან მინდა მე მაგასთან მინდა მე იმიტომ რომ მე ამდენი არჩევანები და რაღაცები და ისინი უკვე აღარ შემიძლია იმიტომ რომ ამდენი ფიქრებით ამდენი მაგასთან შორს ყოფნით შეიძლება საერთოდ დავკარგო ეს ქალი მართლა აკადემიანს ანუ იმედენად აი უზუმოდ მონატრებული ეს ადამიანი გეუბნები და მართლა უნდა რომ გამოხატოს ნახეთ ცხრიანი ამდენი ხანი ადამიანი შეიძლება მალავდა ხო და ის გულში რაღაცა და უკვე აქ არის როგორც აი რომ უკვე ტვინი გამისკდა ამდენი ფიქრით და უკვე აღარ შემიძლია აქ რაღაცნაირად აი რაღაცა ინსაიდი დაიჭირა გაიგეთ თქვენზე თქვენთან დაშორებული რო იყო რაღაცა ინსაიდი დაიჭირა ანუ რას ნიშნავს ხო ხდებით რომ რაღაცა ვიფიქრო აი რაღაცნაირად აი თავში დაარტყა რაღაცა რომ არაო რა მეყოფა რა ამდენი ხანი ყო ასე დებილი ბავშვი ვიჭდე რა აი ბუდიში თქვა მე თქვენ ბიჭს რო ვლანძავ აი მარტო ვიჭდა რამდენი ხანი გეუბნები და თქვენზე ფიქრით ანუ სულ ფიქრობდა თქვენზე აი თქვენზე ფიქრმა პროსტა გააგიჟა გეუბნებით რა ეხლა ნახეთ აი ერთ ენერგიაში გამოდიხარ თქვენ და სულ თქვენზე ფიქრობდა აი ეს შინია აქ ხო გეუბნებით თუ იყო წასული დაუშვო თუ რამე ანი თამადეთ ან ჩხუბი ქონათ ან რაღაცა ხო და შეიძლება თქვენ არ გამოდიხარ კავშირზე ან შეიძლება თვითონ წავედა ხო ანუ აკადემიანი როგორ არის ეცე რომ ამას ეშინია რომ აი
Acum, ipicra, ipicrat, conze, ho, picrode, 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 mihto. Nu, acna hatehla, ro, marta ardau cargo să damiani, marta ardau cargo să damiani, mitoro, an rudim de unde vii cubut, an rudim de unde eu o să susiam un an ramdeni hani, bedi mațile, smie șans, mumța, este de șanse, mumța, romeștua mumța, este de șanse, ho, de mechi de rasochete, pe ho, mechi de varga, o rubule, chi de rahața, spicrop, ho, am ases, martot copnem, zan cargat, mă uhtat, ca e ghet, marta cargat, mă uhtat, ro, dacă n-a fost ertmani în sucuri, de nu cu escali de cați, ertmani în sucuri, de nimitero, acum cu ananas, n-a fost agar mindera, o cu este am de nici hubi, am de nici ca o gâprob, agar mindero, mindero, dam taur de stave de se scola perera, stave de se scola perera, academia este marșla za monotrebulia, stave de monotrebulia, și mi zilea ghitrată, magas tu marto eu tu am didihani eu cu ciuma da ușor an să ai tu eu cu cuentan șorst ese demieni marta e pe vreme suco e pe crada marta și mi zile git hrătro magata să câte scotile băsvi aha n-a fost mzeam n-a fost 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 n Ragața mi-a uita, ca e gata, ragața mi-a uita, ragața. Rut când zgare și arșe u zile, magas. Da, tu nu asept, magas, si harul, tu nu asept, si harul. Eha, Matianit a se desrare, ski, uge, ahera, magram. Acu proti de si harul, ia. Anurare, se zic, ruțaris, pentacle bez Atiani, e suproze, te uge, ahera, cu alt materialuri, ragața, teme de acândine, camudis, ai si harul, mavseps, anu mahareps, anu ის ადამიანი ის არის სამყარო რომელიც მე מחარებს кайგეთ ის აი ბოლო წერტილი რომელიც მე מחარებს ანუ ყველაზე ძალიან מחარებს მე ის სიყვარული ანუ მის ცხოვრებაში ხო შეიძლება მარტო არის შეიძლება ანუ არა აქვს მნიშვნელობა ოჯახია თუ რა აი მის გულში თქვენ ხართ მის სიხარული უდიდესი სიხარული ანუ ის მომენტი ის ადამიანი რომელიც მართლა დიდი სიხარული შემოაქვს მის ცხოვრებაში кай მოდეთ ნახოთ ახლა Raspi cropsis cu enzehla. Avem o tasetă de poziție. Raspi cropsis cu enze. Gideste poziția. Elapara kiva tu arat cu enze. Vinmes. Vinmes tantu la paracops cu enze. Vinmes tantu la paracops cu enze. Tatu la paracops. Ras la paracops. Cu cai modest. Modest. Da. Misi saidumlo, ho? Romelis tkun vapshe azze arahat, misi saidumlo. Romelis tkun azze arahat. Nu arge ubneba tkiton da ushut, ho? Odet as. Nu ashla. Es kali uko, misi tkun se zalopleba shere se sadamiani, se tkun na gadaem qaret, se. Nakha rogu robulebs. Ай, нахот эхла. Так, нахуй, ты харас пикропсис ткензе. Ну, иди да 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 да. Ну, хлорага, раз пикропсы хайка ткензе, раз пикропс ро. Кабразы были хат, масса. А я мас пикропсы с адамиюня. Роберт улетит, и чхубе бит. Сурагаца сеубне бит, маграм, ама ведрос. Când și el vara spicrop, se zice, rat, când și el vara spicrop, se zice, am eu să mușa o sfată și ales magă să spicrop, să ai, când i s-a acmis, îți o dne hart, e să mă spicrop, mi-e brzolet hart, ghierugul s-a runda eu o sărana eri, sidzne lebi s-a runda eu o stăcă, într-o horubă, și tu o lăpers ca o zic, cam o hoalt, ra, cam o hoalt, ai, ara na eri sidzne le, ara perit cu un arche mucrăbă, ai să te cali, ha, te-ai zlieri, magă, te-a nahă, cu te-ai nahă, cartă, сила, аркан сила, ресеха, сидзлере, газ, румельца, цай, ара проблема, рай, ра проблема, мы там вот такие сцены, мага на армой риус, кайгет. Хо, ай, су, муша, опс, муша, опс, муша, опс, муша, опс, дхэдаган, муша, опс, пульса кетепс, кайгет.
აქ შეიძლება ვიღაცა გოგოება პრაქტიკოსები ხარ, თქვენ მართლა პრაქტიკოსები ხარ და უშ თან ეზოტერიკით ხარ დაკავებული, ეგ შეიძლება იყოს, მაგრამ თან შეიძლება ძალიან როგორი აი წარმატებულია, ძალიან წარმატებული ხარია, ძალიან ძვირფასი ხარია, ძალიან აი დიდ პატივს ცე მაგ გოგოსო, გაიგე, ძალიან დიდ პატივს ცე, იმიტომ რომ იმედენად აი აქ შეიძლება ზოგი ფიქრობს, რომ კაი მდიდარი ქალიც არის, ანუ თავის იმდენს მუშაობს, რომ ფულიც აქვს რა, ანუ ფულიანი ქალი ეგრე შეიძლება ფიქრობდეს ამასაც, მაგრამ იმდენად საიდუმლოდ რაღაცნაირად აი ინტუიტიური ინტუიცია გაქვს ძალიან ძლიერი, ამასაც ფიქრობს და იმასაც ფიქრობს, რომ აი სუ თავის თავზე როგორ მუშაობს, სულ აი რაღაცა იზრდება ეს ქალი და იზრდება, ანუ აქ ძალიან დიდი პატივისცემ არის თქვენ და მისთვისაც ძალიან ძვირფასი ხართ, გაიგეთ რა ხდება, და ამავე დროს ძალიან მხიარული გოგოც არის, გაიგეთ, ანუ ისეთი აი თან აი ნახეთ, ეს ჩემი ქალია, ჩემი მთავარი ქალი, ჩემი მხიარული, ჩემი სიხარული, ჩემი აი ის ქალი, რომელიც მე მიყვარს, ეს ქალი, რომელიც ახლა მე ამირჩიე, სხვათაშორის ეს ფიქრობს, რომ თქვენ აირჩიეთ ეგ, შემიძლია გითხრათ რა, იმიტომ რომ აქ ძალიან ძლიერი ხარ, ანუ ერთი სიტყვით ხო გეუბნებოდი, ჩვენ ასეთი ასეთი ასეთია, ნახეთ ახლა ჟრიცა და პლუს კიდე იმპერატრიცა, ხო აი ეს არის მაღალი, ანუ კიდე ახლა ვარსკვლავი დაქვს ჩეჩუნავ და ანუ უმაღლესი დონის ქალი, მის თვალში ხარ თქვენ ყოველ შემთხვევაში, ასეთი რა ქალი, რომელიც მე მიყვარს, გაიგეთ, ქალი, რომელიც ჩემთვის აი ბევრს ნიშნავს ძალიან და რომელიც მე მახარებს, აი ჰა, რომელიც მე უზომოდ მინდა და აი როგორი პოზიცია, ანუ ჩემია, ჩემი აქ ადამიანი ამაყობს, გაიგეთ, ჩემი ქალია, რომელთანაც მე მივეს სწრაფია, ჩემი მომავალი და ნახეთ რა არის ახლა, ხო კი ბატონო, მე აი ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ მე მაგასთან აი მაინც იქნები მეც გამარჯვებული, გაიგეთ, ანუ თქვენ ახლა ხართ მისი სტაბილურობა, გაიგეთ, ჩემი სტაბილური ქალი, ქალი, რომელთანაც მე მინდა მოვად, მე მაგასთან წავა, მაგასთან მინდა ვიყო, რაც არ უნდა დამიჯდეს, ეს მაინც ჩემი იქნება. კი, ნუ აჰა, კი ბატონო, ნახეთ როგორი რააკა კიდევაც, მიყვარს ეს ქალი, აქ დიდი სიყვარული ადამიანია, გაფასებთ, აი უზომოდ აქ გაფასებთ, გაიგეთ, აი უზომოდ გაფასებთ, ასე ვთქვათ, რომ იცეს თქვენი ფასე ამ ადამიანმა, აი აქ ესეთი პოზიცია გეუბნებით, რომ რას ფიქრობს, უყვარხარ ძალიან და ეჭვიანობს, სხვათაშორის ძალიან ძალიან ეჭვიანობს, მე როცა იქ არა ვარ, ანუ თუ თქვენთან არ არის, ძალიან ეჭვიანობს, რომ არ ვიცი ხო, არავინ არ მომიტაცოს ეს ჩემი გოგო, მაგრამ მე რომ მოვალ, მე რომ მოვალ, რა იქნება, რას ფიქრობ, აქ კიდე სხვათაშორის ძალიან ეს ორი კარტა რო გამოდის, უზუმოდ უნდა თქვენთან ურთიერთობა ახლო, აი ზოგჯერ ამასაც საჩვენებს, რომ აი ძალიან ისე მინდა, რომ აი ამის უკვე გავგიჟდებ, დამეწვა ყველაფერი, ამეწვა ცეცხლე ნავთი, ანუ თქვენ ახლა ამაგაში ანთებთ, რაღაცა სასწაულს რა, ანუ მართლა მართლაც მართლაც ადა ანთებთ მაგაში ცეცხლე და ნავთი, ეჭისული აქ როდის მოვა თქვენთან და ანუ აქ შეიძლება წყვილს ძალიან კარგი სექსუალური ურთიერთობა აქ თუ ქონდათ, მართლა რა ისეთი, რომ ანთებთ მის ცეცხლს და ეხა რო არა ხართ ერთად ეს ადამიანი აიმინე ჭკუიაში, უკვე გადადეს ჭკუიდან, იმიტომ რომ აი კრიზისი რო არის, ხო იცით, როცა უკვე დიდი ხანი არ ნახე ხართ, ან რაღაც არ ქონდათ, ან ნუ ხო ხდებით, ეხლა არ გავაგრძელებ მაგაზე, და მოდით ეხლა თქვენზე, აი თუ ვინმე სელაპარაკება თქვენთან, თქვენზე თუ ხო რა სელაპარაკება, ну ак შემიძლია გითხრათ რომ არა, აკ როგორ არის იცით, აკ არა, აკ არა ვის არ ელაპარაკება სხვათაშორის თქვენზე, იმიტომ რომ არ თლის საჭიროთ რომ მე ვინმეს რამე უთხრა, ეს აი მაგისტვის რა არის იცით, რომ ანუ ჩემ გულში ვინახავ ამ ყველაფერს, აი ჩემ გულში ვინახავ მე არავის არ ველაპარაკები, არავის არ ვეუბნები, არ თლის საჭიროთ რომ მე ახლა ვინმეს უთხრა, გაიგეთ, ანუ ეს მისთვის რაღაცნაირი ესეთი თემა რომ არა რა, ვერ ვერ ვერა, იმიტომ რომ თვითონ განვიც თავის გულში თუ რამე აქვს, თუ თავის გულში ფიქრობს, იმიტომ რომ არ მინდა მე ჩემი პრობლემები, ჩემი რაღაცები, აი ჩემი ტკივილი მოუყვე ვინმეს, აიგეთ, ანუ მე ჩემთვის ძალიან კარგად ვინახავ ამ ყველაფერს და სულაც არავისთან არ ლაპარაკობ, არა არა, თუ ვინმე რამე შემეკითხება, არა ამ ადამიანს არ უყვარს ეგეთი რაღაცა,
მე თვითონ გადავწყვეტ ჩემ პრობლემებს, მე თვითონ ჩემთვის ვარ, ანუ აკადემიანს არა აქვს, არა, მე ჩემ სიყვარულზე არავის არაფერსაც არ ვეტყვი, ეს ჩემი არჩევანი, ეს მხოლოდ ჩემი. კი, იმიტომ რომ, ნუ, არა აქვს საჭირო, არა, ეს ჩემი მზე, ჩემი სიყვარული და მე არ ვთვლი საჭირო. იცით რა არის, ამას კიდე რა რა ესე რა ფიქრობს, რომ მე რომ ვინმეს უთხრა იმის მე იმის ენით მე ვაფშე სიცოცხლე არ გავაკეთო, სულ არ გავაფუჭო არაფერი, იმიტომ რომ აქ მიყვარს და ეს ეგოისტურად მიყვარს, გაიგეთ? ანუ ეგოისტი ვარ, კი, ვაღიარებ, რომ მე ჩემი სიყვარულის ეგოისტი ვარ და ამიტომ მე ვთვლი, რომ სიცოცხლეთ ვთვლი, რომ მე ვინმეს რამე უთხრა, რომ არ მინდა, რომ ვინმე ვაფშე საერთოდ მაღაზიაში ხმა გავიდეს და ვინმე გაიყოს. ასეულობით. ხო, აი თვითონ ახლა ხო ხედავთ, რომ არ მინდა. არა, არავის არ ვეუბნები არაფერს, რომ ეს არის აი ეგოისტური სიყვარული მაქვს და ამას ეშინია, რომ ვინმე რამე რომ გაიგოს, საერთოდ მე აი გაფუჭდეს ურთიერთობა, გაიგეთ და ვაფშე წაართვანეს ურთიერთობა და კარგოს ურთიერთობა. იმიტომ რომ ხა რატო პრინციპში რა, რატო? იმიტომ რომ ნუ ჩემის ხა ოჯახმა არ უნდა გაიგოს შეიძლება. არა, არა. ამას რა არის ეს იმდენად ფრთხილდება ამ ურთიერთობას, რომ იმდენად მნიშვნელოვანია მისთვის ეს ურთიერთობა, რომ ამას არ უნდა რომ ვინმე რამე გაიგოს. არა. ნახე, საიდუმლოდ ვინახავ მე მაგას. არა, გოგოება არ ფიქრობ, რომ ვინმესთან ლაპარაკობს ეგა. არა. ამისთვის იმდენად ძირფასია, რომ ეს არავის არ მისცემს საშუალებას, რომ ვინმეს ტაქსი წავიღო. კაი, რადგან წავიღო, მასა და იყოს, კაი. Ну, кай, мад, абхал, полазим товары, мы это социально вот машин, мисе сайдумло. Ра არის мисе сайдумло. Ра არის мисе сайдумло. Так, мне аж შემიძლია თქვა, რომ мисе сайдумло არის ის, რომ როცა პაუზაში, როცა შევდევარ მე და ჩემთვის ვარ. Мне впикроб момовалზე. და კიდე გავხსნათაბა. ანუ ეგ რა არის კიდე შემიძლია ვთქვა, რომ აი როცა მარტო და არის ეგა ხო? აი თითქოს მისთვის ეს მისი ჩაკეტილობა ხო და თუ თქვა არ გამოდეს კავშირზე არის თავისთვის, ეს ძალიან ბევრს ფიქრობს, ძალიან ბევრს ფიქრობს. აბა რას ფიქრობს შემდგომ ბევრს? თქვენს ხო რას ფიქრობს? ანუ ეს არის როგორი თემა იცი? აი исцеляющая любовь. Хо исцеление არის აი განიკურნება. ანუ თქვენი სიყვარული ეს თითქოს იკურნება. ანუ მარტოობიდან ანუ ფიქრობს რაღაც ახალზე, ხო? არ გეუბნებათ, ჯერ არ გეუბნებათ მართლა თავის გზაზე, ანუ რას ფიქრობს მომავალზე, არ გეუბნებათ არაფერს, ხო? ანუ ხარი კიდე რა შენი საიდუმლო, რა არის შენი საიდუმლო? Ну, а кра, ну, сада. Это там. Ро, ведь какие-то როგორი моменты, ра, ра, оно самобс, ро, мне ро виყავით, чемтес раз фикробте, ро, ам მე მომცა ღმერთმა ასეთი სიყვარული, ხო? Да მე ახლა აი მართლა დურაკივით ექცევი შემიძლია ასე თქვათ, ხო? Ано габразებს შენ. ეს ხდება, რომ თქვენ габразებს. Ано ახლა რას ამბობს? იცით, რომ საერთოდ იცის, რომ აი შენ რო სულ მარტო ხარ, იცი რომ ბრასდები, ხო? მე რო არ წერდა თქვა, ახლა ჩუმად ვარ, ვიცი რომ ეს არ არის სწორი საქციელი, არ არის. Ано აღიარებს რა, კიდე? შენ ეს აიდულო. კი, აი ნახეთ, მე არ გეუბნები, მაგრამ მეც მткиვა გული, როცა მე შენთან არ ამაკავშირე, მეც მткиვა გული. მე ძალიან ვრაზდები, მე ძალიან ვეჭვიანობ. მე ძალიან აი, ну, ანუ აღიარებს, გაიგეთ, აღიარებს, ხო, ეგოისტურად ვიქცევი. კი ბატონო, არ გეკცევი ისე, რომ არ მოვდივარ შენთან, როცა საჭირო, ხო? აი, სულ თქვა და ხლა გავდება და ჩუმეში მივდევარ, გულს გტკენში რა. ვეჭვიანობ. კი, ვეჭვიანობ ძალიან, ხო? ანუ აქ ამბობს რა, ეს ჩემი საიდუმლო რა არის, რომ მეც როცა ზივარ ჩემთვის მარტო
მარტო თქვა და რომ არ ჩანვარ და რაღაცა, მე ვფიქრობ იმაზე, რომ რამხელა შანსი მომცეს, ხო, რამხელა სიყვარული მომცეს და მაგრამ მე ახლა აი მართლა ახლა აღიარებს იმას, რომ აი არ გეკცევი ისე როგორც საჭირო, გაიგეთ? ან ნუ ახლა სულ ხმალები, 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 ანუ დავის განცდას გაჩვენებს, გაიგე, რომ ხვდები მე, ხვდები რომ გულს ვკენ, მე ხვდები, ანუ თუნდაც ახლა იმით რომ შორს ვარ, რომ არა ვარ ახლოს, იმითაც ხვდები რომ ძალიან გულის ქვენ, ზოგჯერ რო არ პასუხობ თქვათ ან რაღაცა ჩუმად მაგედაც ახლა ხო გულის ქვენ, მაგრამ მე მინდა გაიგეთ, რომ მინდა ყველანაირად ეს ჩვენი სიყვარულის ჩვენი ურთიერთობა განვითარდეს, მინდა, მინდა, იმიტომ რომ ხარ შენ, ხარ ჩემი ვარსკვლავი, შენ ხარ ჩემი სიხარული, შენ ხარ ჩემი რაღაცა, მე მინდა შევენარჩუნო ეს ურთიერთობა, მე მინდა რომ ჩვენ შორის იყოს კომუნიკაცია, კი შორს ვართ ერთმანეთს, მაგრამ აქა ნახათ ორი ვარსკვლავი გამოვიდა მზე და თვითონ ვარსკვლავი, ხო, შენ კი ხარ, მაგრამ აი იმდენად ულამაზესი ხარ, იმდენად აი რაღაცნაირ სასწაული ხარ, რომ მე მინდა შენთან, აი ჩემი მინდა იყოს, აი ასე ჩემი ვარსკვლავი ხარ, ჩემი ვარსკვლავი ხარ, ისეთ რაღაცნაირ შეგრძნება მაქვს, რომ არა ვისი არ ხარ, მხოლოდ მხოლოდ ჩემი სამყარო ხარ, ჩემი სიცოცხლე ხარ, ჩემი სიხარული ხარ. ნახეთ, ნუ მიბრაზდებიო, ნუ მიბრაზდები ძალიან გთხოვ, იმიტომ რომ ანუ აქ დიდი მანძილი რო არის, თვითონაც ახლა ძალიან გულის ტკენს ეს მანძილი რო არის, იმიტომ რომ მინდა სიხარული, მინდა რომ კარგად, ანუ მაგასაც უნდა, ხო, მაგასაც ეს უნდა. კიდე შენ ხარ ისეთი ქალი, რომელიც მე მაგიჟებს, მასულელებს და რომელიც აი სულ ფანტაზიებში მაგდებს და სულ ფიქრობ შენზე, მარტო მე მინდა ვიყო შენი კაცი, მე არ მინდა რომ აი ეს ფიქრობს რა, რომ შანსი არ არსებობს, რომ შენ სხვისი კიდე იყო, მხოლოდ ჩემი, მხოლოდ ჩემი, იმიტომ რომ მხოლოდ შენთან მე დაუფრინავ, ცაში მივფრინავ და ანუ მე არ მინდა რომ შენ ვინმე სი კიდე იყო. აი ეგეთ რა ხდება, ეგოისტ, ეგოისტ. აი ნახეთ, იმას მალავს, რომ აი სულ, სულ, სულ დღე და ღამე შენზე ვფიქრობ და უკვე დავიღალე ამდენი ფიქრით, იმიტომ რომ გადავსებული მაგ გული სიყვარულით. აქ მართლა დიდი გრძნობა აქვს ადამიანს და მართლა იცით რა არის, აი ნახეთ, ეგ სერიოზულად ძლიერი გრძნობა არის, რომელიც უკვე თვირთივით არის ამისთვის და უზომოდ უნდა თქვენთან, ან ენატრებით უზომოდ, ანუ ეხლა რომ ყოფილიყავით მის სივრცეში, მე მგონი ეს ყალე მეზობლები წავედოდნენ, სამე აა მინდა შენთან მოსვლა, მინდა სულ შენზე ფიქრი, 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 უკვე აი ჭკუიდან ამის შევიშალო, ამის ჭკუიდან შევიშალო, ამის შემა სიყვარულმა გამაქცე, აქ გოგობა ჩამოსვლა უნდა ამას და ისე მოულოდნელად რაღაც შეიძლება ღამე მოვიდეს ისე რომ თქვენ არც იცოდით. კი ბატონო, ანუ თქვენ ხართ მისი გულის მფლობელი, მისი ცხოვრების, ანუ მისი ფიქრის მფლობელი, მისი ეს ქალი, რომელიც ახლა დღე და ღამე არ გამოდის ამაგის თვინიდან. სულ არის ფიქრი, სულ არის ფიქრი და რაღაცა თქვენ ხართ მისი ინსაიტი, გაიგეთ? ანუ რაღაცა აი თავიდან ხო გავსურდა, რომელიც აი ნახეთ, ანუ არანაირი არა აქვს მაგას, ხო კონდა შეიძლება ეჭვი, ხო, აი ეგაც ხო იყო, ახლა წეღან ფიქრობდი მე რას მაჩვენებს ახლა ეს კარტა, მაინტერესებდა სულ, მაინც პასუხები ვერ ვიპოვე და აი ნახეთ ახლა მან ახლა თუ დაუშვათ აი იმ პოზიციაში, ხო, რას ლაპარაკობენ ჩვენი, რომ ესე იგი რა ჩვენ რა ქვია, ეს თუ რამე ეჭვი ქონდა თქვენზე, ამ ადამიან ახლა ინსაიტთან მოვიდა, თუ რამე თქვენზე ქონდა ეჭვი მაგას, ხო, ან თქვა უყვარვარ, არ უყვარვარ, მინდა, არ მინდა, ეხლა მყარი გადაწყვეტილება აქვს მაგას მიღებული, აი ეს ეჭვი წავიდა და უკვე რაღაცნაირი სიმყარე დაიუფლა, იმიტომ რომ ნახეთ, მეც მინდა ვიყო, ხო, გამოვიდა იმპერატორი, მე მინდა, ხო, ჩემი უნდა იყოს ეს ქალი და თუ რამე ეჭვი შეიძლება თქვენზე ქონდათ, არა, ეხლა უკვე ის ან დავშება თავის გრძნობაშიც ქონდა ეჭვი რაღაცნაირად, ხო, ეხლა უკვე დარწმუნებული არის, რომ არა, ჩემი მარტო მარტო მაგისკენ მივესწრაფები, მე მარტო მე მენატრება, ანუ ამის გარდა მე არ მინდა არავინ. თუ დაუშვათ ადრე ფიქრობდა, ხო, შეიძლება რომ თქვა, აი მოდი ეხლა, ну თქვა კიდე ვინმე, აი არა, всё, აი ეს წავიდა მაგისი, უკვე ეს შიშები, ეს რაღაცები წავიდა, წავიდა რაღაცა ბრძოლა, ეს კარტა რაც იყო, ნახეთ რამდენს შეხავდა და მაინც გამოჩნდა ახლა. ისე, ხო ხდებით თქვენ? და ამიტომ
Nu că ai mod de tehal n-a fost kider, se roi se racu, mi se cum e de bai sula hlonu mamalșe. Nu, ak modis, ca e ghet, ak modis, nu, vihața asta în mova, male, da nahas, vihața asta în ga taușu tehla, ak stabiluri urtirte bai, că e ba, magi se cum e de bara, minderu stabiluri urtirte bai, eu os ce în șoare, se vede, ak didi se coarule, iar, ca e ghet, și e de bai, vihața asta în mova marta, da, ან მოგწერს რაღაცას ხო? Ну, ახლა აქ უკვე ბედი ცირთობა, გაიგეთ, აქ უკვე ბედი ერთობა, ანუ ეს არასტაბილურობა რაღაცა მიდის, გაიგეთ, ანუ ეს ყველაფერი მიდის, მიდის უკვე და მომავალი იხსნება აქ, აქ მართლა მომავალი იხსნება, კარგი კი. გამოდის რაღაცები რო ჭირდება, რაღაცნა ხაქ ისეთი მომენტია, რომ და ნუ მთავრდება რა, ანუ ესაი დუმლოდი კი ბატონო აქ უკვე ბედი ერთობა გაიგეთ იცვლება სიტუაცია იცვლება შანსი ეძლევა შანსი ეძლევა იმაზე რომ რას რა უნდა იმოქმედოს რა აი თავის შანსს მე არ გაუშვებ მე არ გაუშვებ იმიტომ რომ საკმარისი იყო ეს მომენტი რომ მე ხა ზერაფერს ვერ ვაკეთებ და ანუ თქვენს გარეშე ეს ზის აი როგორ არ იცი როცა თქვენზე რამე არ იცის ხო როცა თქვენზე რამე ინფორმაცია არა აქვს ადამიანი მართლა ძალიან ცუდად არის გაიგეთ ცუდად არის თქვენს გარეშე აქა და ახლა მე მინდა უკვე რომ დამთავრდეს ეგ და უკვე ამის წინ წავიდეს ხო ხო აი მინდა რომ დამთავრდეს და წავიდეს აი ეს ყველაფერი ადამიანი ნუ ხო აქ რო იჯდეს ადამიანი მეცხრე არკანში ძალიან რთულია აი ნახეთ ხო აი თქვი და აგერ კარტის მიმსმუშობა კი მე მინდა რომ ეს მართლა სიმართლე გაემარჯოს რა ეს აი ნახეთ სუმაგას ამბობს რა მართლა ცოდვა ეს კი უნდა შეცვალოს ყველაფერი იმიტომ რომ არ შეუძლია თქვენს გარეშე იმდენად ძვირფასი ხარ მისთვის რომ აქ ადამიანი მოდის სერი აქ გეუბნებით გოგოებო ეს ადამიანი მოდის რაღაცა აი ვიღაცას ექნება სერიოზული საუბარი იმიტომ რომ იმდენი მაღალი უფრო სერკანები გამოვიდა რომ ანუ ეს ადამიანი ამბობს როგორ ეცე როგორც იყო მიმასე აღარ შემიძლია რომ იყოს მე მინდა რომ არის ეს სიტუაცია უკვე შეიცვალოს რა რომ მინდა რომ რაღაცნაირად რომ ну აქ შეუძლებელია რომ კი ბატონო ერთეჩინო იმპერატრიცა ნახეთ როგორ გულისტკენთ როგორ გულისტკენ ეშინია თქვენი და კარგი ძალიან ერთ ეშინია ну ასე საიდუმლო ხო მეხუთეთ ესე იგი რომ კიდევ ეს კიდე თუ არის ახლა სადმე დამალული და არ ჩანს ნერვიულობს ამას რაღაც ამ სიჩუმეში და ამ თავის საიდუმლოებში და იმ თავის ფიქრებში ხდება ეგა უფრო და უფრო მწიფდება რომ მართლა ხდება უფრო თქვენს ფასეულობას ხდება უფრო გაიგეთ რა ხდება ანუ უფრო ძირფასი ხართ რაც უფრო შორს ხართ მისგან უფრო ხდება ეგ რომ თქვენ მისი მართლა სიყვარული ხართ რომელიც არ შეიძლება უარეს თქვა გაიგეთ რა ხდება ანუ თქვენ ღმერთ მოცემული ხართ აღიარებს რომ ესეთი ქალი მის ცხოვრებაში არ ყოფილა ამიტომ ჩემო ლამაზებო ასეთი საიდუმლო ქონდა ჩვენ ბიჭს დღეს მე კი გისურვებთ როგორც ყოველთვის სიხარულს, სიყვარულს და ყველაფერს საუკეთესოს.